აი ახლა ესეთ მაგარ წიგნს ვკითხულობ, ეს წიგნი სხვათა შორის არსად არ იშოვება. აი შანსი არ არის. ამ წიგნის მსგავსი სხვათა შორის მე მინახია, მაგრამ იქ არ დევს. ანუ შანსი არ არის მასებისთვის არ არის განკუთვნილი სამწუხაროდ. იმიტომ რომ ჩვენ მოგახსენებთ მალავენ ინფორმაციას და არ შეიძლება ბევრი ადამიანისთვის გარკვეული თუნდაც ინფორმაციის გაგება, მაგრამ შოკში ვარ. ეს წიგნი მათხოვეს. უნდა დავაბრუნო. მაქვს ცოტა დრო, რომ ეს ცოდნა აი აქ ჩავდო და ასევე ამ ფურცლებზეა, იმიტომ რომ ორიგინალს ეხლა არ გამატანს არავინ, შანსი არ არის. უფ, წარმოიდგინეთ, აქ წერია, ნუ ერთ-ერთი ინფორმაცია, რაზეც წერია, რეინკარნაციაზე, ყველა არსების, დედამიწაზე და რეალურ ფაქტებზე დაფუძნებული და ასევე ეს საუკუნეების წიგნია. აი, პირველი დღიდან ადამიანის არსებობიდან რა წერია და როგორ სინამდვილეში მოხდა ყველაფერი. საიდან ეს ყველაფერი მოდის? რა სტრუქტურიზაცია არის? და მე გამიხარდა, რომ ის თეორია, რომელიც მე მქონდა, აქაც არის. და მინდა ვთქვა, ჩემთან ხო არიან, დადიან მოსწავლეები. სექტემბრიდან კიდე ვაგრძელებთ აუცილებლად, საკმაოდ ბევრი ჯგუფი მაქვს. მე მინდა გითხრათ, რომ ამის შემდეგ მე თქვენ უფრო კარგად გაგიხსნით გონებას. აი უბრალოდ ვაუ.